მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტარო სახის სტუმრებო, ტარო სახის გამომწერებო. თქვენი მყოფები ტარო სახლზე, რომელსაც მიმდინარეობს ტაროს ორაკულის უფროსად, ორაკულის გაშლა. ასეთ თემაზე, შაბათკვირა დღეები. შაბათკვირა დღეებია. რას მოგიტანთ ეს შაბათკვირა დღეები, ხო? კვირის ბოლო დღეებია შაბათი და კვირა. რაც დაისახეთ მაგალითად შაბათკვირას, ვიღაცასთან შეხვედრა, ვიღაცასთან სუფრა, ვიღაცასთან დაბადების დღე გაქვთ, ხორწილია თუ რაც არის, დიალოგები, შეხვედრა, პიკნიკი, ქალაქიდან გასვლა და ასე შემდეგ. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, შეიძლება თქვენზე რეზონირდეს ეს ინფორმაცია, შეიძლება თქვენი იყოს. დარჩით და მიყურეთ და მისმინეთ შაბათკვირა დღეების პროგნოზი. ვნახოთ აბა შაბათკვირა დღეების პროგნოზი. შაბათი. ნახოთ შაბათი, ნახოთ. რა მადლი მოდის შაბათიდან თქვენკენ. მოძველებული სიტუაცია რაღაც გადის, წარსულში მიდის. შაბათკვირას მოდის ინფორმაცია და ამავე დროს ფრთხილად იყავით, არ გაცივდეთ, შეიძლება რესპირატორული რაღაცა გრიპი შეგხვდეთ. ან მეორე ვარიანტი კიდე რაღაც არასასურველი ინფორმაციის გაგება. ვნახოთ აბა რამდენად მნიშვნელოვანია ეს ინფორმაცია თქვენთვის. დღის გზაზე რაღაცა ინფორმაციას იგებთ შაბათს. ანტვირას. ეს ინფორმაცია ვიღაცისთვის იქნება აი ძალიან ძალიან ელდა და თქვენთვის იქნება ძალიან კარგი. Ну, ხვდებით ალბათ ვიღაცა, ვინც არის ჩასაფრებული თქვენ სიკეთეზე და ასეთი არის ვიღაც გოგო, ვიღაც ქალბატონი, რომელიც ჩასაფრებულია თქვენს ბედნიერებაზე, რომ უნდა რომ არ უნდა რომ თქვენ იყოთ ბედნიერი. შემდეგ ვნახოთ აბა საღამოს გზაზე გადაადგილება ჩანს მიგრაციასავით რაღაც ესე. პიროვნება ჩანს მამაკაცი, რომელიც სიყვარულით დგას თქვენს მიმართ. ეს პიროვნება ცოტა არ იყოს დღეს ეხლა ჩანს ცოტა ნაწყენი თქვენს მიმართ. ჩანს გამართლება, ფინანსური გამართლება და აქ ჩანს კიდევ 10-იანი მონეტები. 10-იანი მონეტები, ეს არის უძრავი ქონების ყიდვა ან გამარჯვება რაღაცა საკითხში. აქ კიდევ ჩანს 10-იანები. 10 10-იანი მონეტები და 10-იანის გულები გადასარევის დიდი სიკეთე მოდის, დიდი მადლი მოდის სამყაროდან. გამართლება როგორც ფინანსურ საკითხებში, ასევე პირად საკითხებში. შაბათკვირას გაირკვევა რაღაცა საკითხი პიროვნებასთან. შეიძლება წერტილი დაუსვათ ამ ურთიერთობას, ან შეიძლება განახლება მოხდეს ამ ურთიერთობის. პიროვნებას უნდა თქვენთან ყოფნა. ეს უფრო მამაკაცი მოიაზრება ამ პიროვნებაში. შემდეგ აქ ჩანს 7-იანის მონეტები, ისევ ქალთან დაკავშირებით. ეს ქალი ვინ არის? ეს გოგო უფრო სწორად. გოგო ვიღაცა, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ გააჩნია და რაღაც ძალიან ცხვირს ყოფს თქვენს საქმეში. ფრთხილად იყავით აი ამ პიროვნებიდან, ამ გოგოსგან, ამ ქალბატონისგან, რომელსაც თავისი პირადი ცხოვრება არ აქვს. ცოტა ნერვები მოგიშალოთ და ენერგეტიკულ კარგვას ექნება ადგილი, ენერგიების კარგვას. განერვიულება. ნერვიულობის დროს ადამიანი ენერგიებს კარგავს, რომ იცოდეთ, ამიტომ გაუფრთხილდეთ თქვენს ნერვულ სისტემას. ხო, აი ჩანს თქვენი ნერვიულობაც. სუ ფუჭი, ფუჭი ნერვიულობა და აქ ჩანს რვიანის თასები. გაიგებთ რაღაცა ამბავს, თითქოს ვიღაცა ვიღაცის ცხოვრებიდან გადის, ან შეიძლება თქვენი ცხოვრებიდან გადიოდეს ვიღაცა პიროვნება. იცით რა არის? თქვენ შეიძლება არ გინდათ გავიდეს ეს პიროვნება თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ რაღაცა მოგივათ ზედმეტი, იცით? რაღაცა ბევრი ნათქვამი, ზედმეტი ნათქვამი, თუ რაღაც ზედმეტი საქციელი, რაღაც
რომელიც გააფუჭებს თქვენს ურთიერთობას. თქვენ არ გეგონებათ, რომ ის გავა თქვენი ცხოვრებიდან, მაგრამ ამ დროს დააპირებს გასვლას და ცოტა არ იყოს გაკვირვებული ხართ, რომ ასე ადვილად შეძლო მან ზურგის შექცევა თქვენზე. აქ ჩანს კიდევ გასაღები, რომელიც თქვენს ხელთ არის, რაღაცა ბერკეტი, რაღაც იარაღივით ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით და თქვენ შეგიძლიათ ძალიან ისეთი დიპლომატიური მიდგომით შემოატრიალოთ ეს ურთიერთობა. დიახ, შეგიძლიათ. ვინ არის ორი პიროვნება, ვინც თქვენ გიყურებთ, აი ძალიან შორიდან, როგორ იცით, თან გიყურებენ, თან აკვირდებიან თქვენს ცხოვრებას, თქვენს საქციელს და ერთმანეთში ლაპარაკობენ. ორი პიროვნება. ეს უფრო თქვენი მოწინააღმდეგეები არიან. ამათგან ერთი მამაკაცია. ამათგან ერთი მამაკაცია რვიანის ხმლები ჩანს, რაღაცა სიტუაციაში შეიძლება აღმოჩნდეთ, რომელსაც გინდათ დააღწიოთ თავი და გამოსავალი ჩანს. კი ბატონო, მშვენიერი, კარგი გამოსავალი ჩანს. შეიძლება ახალი ურთიერთობა ან ისევ ამ პიროვნებასთან შერიგება. არა, ამ პიროვნებასთან შერიგება არ ჩანს, უფრო ახალი ურთიერთობა ჩანს. ძალიან ბედნიერად გრძნობთ თავს ახალ ურთიერთობაში, ხოლო აი ძველი პიროვნება, რომელიც გადის თქვენ და გასაკვირად თქვენი ცხოვრებიდან, მას წერტილს დაუსვავთ. აი ზურგი დგას. Ну, არ უნდა, ნუ უნდა წაგძანდეს. მე ცხოვრებიდან თქვენ უკეთესი ბედი გელოდებათ. უკეთესი. ეს პიროვნება თქვენ ცხოვრებაში, აი ძველი პიროვნება, ეშმაკურად იყო შემოსული ძალიან და მისგან სუტყუილები იყო. აი ნახეთ ახალი სიტუაცია. ახალი სიტუაციიდან მოდის სერიოზული ურთიერთობა, თქვენ წარმოიდგინეთ. ეს ურთიერთობა მოიაზრება როგორც ოჯახის შექმნის წინაპირობა, რაღაცა ესეთი ნიშნებია. აქვე ჩანს რაღაცა გაფრთხილება, რომ იგივე შეცდომა არ დაუშვათ, რაც წინა ურთიერთობაში. ანუ მოზომეთ სიტყვა, მოზომეთ წინადადებები და მოზომეთ განწყობა თქვენი, რომ როგორ გითხრათ, ემოციური ხართ და ეს ემოციები რაღაცნაირად მცდარ ნაბიჯებს გადაგადგმევინებთ ხოლმე. ხო, აბა ვნახოთ ახლა დიდ ლენორმანსაც შევეკითხოთ, ჩვენს კეთილ დასტას, რომელიც ყოველთვის ძალიან ისეთ პოზიტიურ ინფორმაციას გვაწვდის ხოლმე. ესე იგი, ვსაუბრობთ შაბათკვირაზე. შაბათკვირაზე, როგორი იქნება ეს შაბათკვირა? შაბათკვირა თქვენ ცხოვრებაში მინიშნებები, რა ნიშნებია უკვე ეხლავე იგრძნობა ამ შაბათკვირას და საერთოდ ზოგადად ამ კვირას თქვენ უკვე გრძნობთ? რა ვითარება, რომელი სიტუაცია, როგორ განვითარდება? ნახოთ, მოვიტანე. აი ნახეთ, დიდი ჩვენი ლენორმანი, ულამაზესი. ზოგს არ უყვარს ლენორმანი და იმიტომ არ უყვარს, რომ რაღაც ბავშვური კარტი გონიათ, რაღაც ნახატები და რაღაც რომ არის. ეს მეტაფორული ნახატები შემოკარგებო, თავისი ინფორმაცია აქვს და თავისი განმარტებები დევს ამ თითოეულ არკანზე. აი მაგალითად 6-იანი სხვავი, ხო? აი აქ წერია 6-იანი სხვავი. ეს ნიშნავს 6-იანის ხმლებს იგივე, რაც ტაროში არის, ну, პრობლემები, ხო? პრობლემა. 6-იანის ხმლები ტაროში მიგრაციას ნიშნავს, მაგალითად, წასვლას, ახალსა სიტუაციის დატოვებას, გასვლას, კონფლიქტის ზონიდან გასვლას, ხო? თვითონ აი ეს შენობა, ნაგებობა ზოგ შემთხვევაში ნიშნავს რაღაცა დაწესებულებას. აი თქვენ რო გონიათ რაღაც ბავშვური ნახატია, მე უბრალოდ აგიწერთ ამ ერთ არკანს. ზოგ შემთხვევაში არის ეს დაწესებულება, ზოგ შემთხვევაში არის როგორც დაცვა. ციხესიმაგრე ხომ არის დაცვა, ხო? ადამიანისთვის, რომ თქვენ დაცულად იგრძნოთ თავი. აქ კიდევ ციფრი 1-იანი და 9-იანი, 10 თლიანობაში, ხო? 10 არის ახალი ციკლის დაწყება თქვენ ცხოვრებაში, 10 ციფრი. რაღაცა მთავრდება და რაღაცა იწყება. რაც შეეხება აი ამ სიმწვანეს და გამწვანებას, ხო? ეს არის რაღაცა სიუხვე, რაღაცა საქმის წინ წასვლა, ბარაკა, ასე ვთქვათ, რაღაც აი ესეთი. ნახეთ, ხო ხედავთ ახლა რამდენი მნიშვნელობა აქვს ხო აი ამ ერთ არკანში? 100-ია ყველა დანარჩენი.
როგორ ხედავს შაბათ კვირას თქვენ ცხოვრებაში? ლენორმანი, დიდი დასტა, დიდი ლენორმანი. ჩვენი კეთილი დასტა. მე კეთილი დასტა შევარქვი, იმიტომ რომ ყოველთვის კარგ ინფორმაციას იძლევა. ყოველთვის. აბა ვნახოთ, შაბათ კვირა. შაბათ კვირა, როგორ ხედავს შაბათ კვირას? ნახოთ, როგორც პატარა დასტაში ამოვიდა, ისევე აქაც. ქალის მხრიდან ვიღაც არის ჩასაფრებული თქვენს ბედნიერებაზე, თქვენს ცხოვრებაზე. საღამოს გზაზე, აი ამოვიდა იგივე ციხესიმაგრე, საღამოს გზაზე ელოდეთ რას? აბა ვნახოთ, რას უნდა ელოდოთ? საღამოს გზაზე ელოდეთ რაღაც ინფორმაციას. მოიჩქარის ინფორმაცია რაღაც, ხო? ზუსტად იგივე ინფორმაციას მაძლევს, რაც პატარა დასტამ გვითხრა წეღა. მოიჩქარის რაღაცა ინფორმაცია და რა ინფორმაცია იქნება ეს? გამაფრთხილებელი ინფორმაცია, რაღაცას გაფრთხილებთ. რასთან დაკავშირებით გაფრთხილებთ? რასთან დაკავშირებით გაფრთხილებთ? მამაკაცთან დაკავშირებით გაფრთხილებთ, რომელიც არის თქვენს მიმართ, იყო თუ არის, თქვენს მიმართ რაღაც გულგრილი არ არის. ყოველ შემთხვევაში ქონდათ ამ პიროვნებასთან და ეხლაც გაქვთ რომანტიკული ურთიერთობა. კარგით. აბა როგორ არის ეს პიროვნება თქვენს მიმართ განწყობილი? როგორ არის ეს პიროვნება თქვენთვის თქვენს მიმართ განწყობილი? აი აქ თქვენს ხელთ არის რაღაცა, როგორც წეღან ამოვიდა იგივე რაღაც ძალა, ბერკეტი გაქვთ თქვენ, რაღაც გაგაჩნიათ ძალა ამ პიროვნებაზე, რომ თქვენ შეგიძლიათ ეს პიროვნება შეინარჩუნოთ. აქ არის, ამოვიდა ნახეთ კაროლის ყვავი. ეს არის უკვე გრძნობებგაციებული მამაკაცი. სავარაუდოდ აი ამ მამაკაცია საუბარი, რომელიც უკვე თამაშობს თქვენ ცხოვრებაში. თამაშობს უკვე, უკვე ძალით არის, რაღაც ძალით და ვერ გეუბნებათ ჯერ. დავნახოთ აბა შემდეგ რა ხდება და იგივე გაოცებულობა პირდაპირ იგივე ისტორია მეორდება. რვიანი გულები, რვიანი თასები ნიშნავს, რომ ეს მამაკაცი გადის თქვენი ცხოვრებიდან. კი ბატონო, რაც წეღან ამოვიდა, უცხო არაფერი არ მოსულა. ეხლა ვნახოთ მომავალი. ანუ რაზე გვაქვს საუბარი ჩვენ? შაბათ კვირაზე, რომლის როცა აი რაღაცა ნიშნები ჩანს უკვე. ეს პიროვნება დარჩება, გავა თუ რა იქნება, გესმით? და ამავე დროს მომავალსაც გეუბნებით. მომავალი. რა მოხდება? რა მოდის? ეს იგი თავდება რაღაც ერთი ციკლი თქვენ ცხოვრებაში, რაც დაკავშირებულია მამაკაცთან და მოდის ახალი. ახალი დღის გზაზე, დღის ენერგია, სამყაროდან თანატკომა, ფორტუნა თქვენს მხარეს არის. ფორტუნა თქვენს მხარეს არის და ნახეთ, დაფარულია ინფორმაცია, რომელიც ჯერ არ ვიცით. რაღაცა სინათლის, ნათელ შეიცავს, რაღაცა კარგ ამბავს, ბედნიერებას შეიცავს, ხო? ნათელი, სიხარული, ბედნიერება, პოზიტივი. ეს ყველაფერი რაღაცა ნათელთან არის დაკავშირებული. ამას შეხვდებით თქვენ, ეს ანუ 2 და 6 ეს არის 8. 8 ციფრი არის შეხვედრა. ესე იგი გზაზე შეხვდებით რა, აი უახლოეს დღეებში შეხვდებათ რაღაც ინფორმაცია, რაღაც ამბავს გაიგებთ ნათელს, კარგს. გადასარევი, ადამიანი, რომელიც შემოდის თქვენ ცხოვრებაში, სხვათაშორის ფინანსურად გამართული პიროვნება და ეს თქვენთვისაც ძალიან კარგი იქნება ამ ეტაპზე. ძალიან კარგი, აი როიტყვენ თქვენს ამოისუნთქავთ და კარგად იგრძნობთ თავს. შემდეგ, უახლოესი დღეების, შვიდიანის თასები, აი აქ ჩანს შვიდიანის გული. რა თქმა უნდა, ეხლა ასეთ სიტუაციაში ადამიანი ცოტა ფანტაზიასაც რთავს ხოლმე, ხო? რომ წარმოუდგენია თავისი ცხოვრება ბედნიერად, თავისი თავი და ასე და ასე შემდეგ. რატომ მაც არა? ჩაიზირეთ თუნდაც ილუზიაში, მშვენიერი კარგია. იოცნებეთ, რატომ მაც არა? ზოგჯერ ოცნებები მატერიალიზდება ხოლმე. იოცნებეთ, თქვენს გვერდით ჩანს მამაკაცი ძლიერი. ძლიერი მამაკაცი ჩანს, როგორც ფინანსურად, ასევე მენტალურად განათლებული, უმაღლეს დამთავრებული, შეგნებული. შეგიძლია თავისუფლად აი დაეღრნოთ მას, როგორ დაეღრნოთ, იცით, რომ აი საიმედო პიროვნება, გესმით? განსაცდელში, გაჭირვებაში თქვენ შეგიძლიათ, რომ გვერდით
აი იმედი გაქვს, იმედი გექნებათ, რომ გვერდით ძალიან ერთგული მეგობარი გეყოლებათ. აი ამის სახით, მამაკაცის სახით, ტაროში ლენორმანში დათვი არის ძლიერი სქესის პიროვნება, ну მამაკაცი და აგრეთვე ათიანის კვერთხები. ათიანის კვერთხები ეს არის ენერგია, ენერგიები გესმით, ენერგია. 1 და 5 ეს არის 6 ციფრი, 6 ციფრი 6, რომელიც არის მატერიალური დედამიწის მიწის მატერიალური ციფრია. 9-იანი არის უფრო კოსმიური, 6-იანი არის უფრო მატერიალური მიწის დედამიწის ციფრი. ხო, აგრეთვე აქ ჩანს ემოციები, ვინაიდან წალია, წალზე დგას და მყარად დგას ეს პიროვნება, ემოციების გარეშე არ არის ეს პიროვნება. თქვენს მიმართ გულგრილი არ არის ეს პიროვნება, გაგვირდებათ მთელი სული და გულით, გიყურებთ თქვენ და მომართული აქვს მთელი ყურადღება თქვენკენ, დიდი სიყვარულით და დიდი გრძნობით. მე მინდა ახლა აი აქედან ამოვიღო რამდენიმე არკანი და დაგასკრინინო თქვენ. ერთი მეკითხება, დასკრინვა რა არისო? მე უთხარ, დასკრინვა არის ფოტოს გადაღება მეთქი, რომელიც მობილურს აქვს ეს ფუნქცია მეთქი. ხო, ასე რომ დასკრინეთ, გადაუღეთ ფოტო. აი ნახეთ. ეს ისეთი კარგი ინფორმაცია, რომ მინდა რომ განათდეს ასე სანთლის ჯუქზე და ისე გაჩვენოთ. აი. ახლა დაგაინტერესებათ თევზები რას ნიშნავს, ხო? თევზები არის ბედნიერება, არის სიუხვე, არის წარმატება. არა, აი დათვი აქეთ გემდავსვათ. აი ყურება თქვენკენ. აი ეს თქვენი გასაღები, მოდი გასაღები არ გინდათ. აი ეს დათვი მოდის თქვენკენ, ბედნიერება, ფინანსური სიუხვე და კიდევ რა, აი ეს. აი ნახეთ. უძრავი ქონება და ოჯახთან დაკავშირებული ბედნიერება. აი ეს არის თქვენთვის, აი ესეთი ინფორმაცია, ესეთი პროგრამა. დასკრინეთ, შეინახეთ ეს ინფორმაცია და აკვირდით თუ გინდათ სათითაოდ თითოეულ არკანს და აკვირდით. მე უკვე გაგიშიფრეთ რა არის ნიშნავს. აი აქეთკენ ეს არის უძრავი ქონება, ბედნიერება, მშვიდობა, სიუხვე მანდაც. ეს თქვენია, თქვენ გეკუთვნით ეს პროგრამა. კარგით, ესე იგი ჩვენ ვისაუბრეთ შაბათკვირის ენერგეტიკაზე, შაბათკვირის ინფორმაციაზე, თუ როგორი იქნება შაბათკვირა, რა ნიშნები შეიმჩნევა უკვე ამ შაბათკვირას, რას ამჩნევთ სამომავლოდ ამ შაბათკვირას. უკვე თქვენ ცნობიერად იცით თქვენი მომავალი რაღაც რაღაცები და ამ შაბათკვირას კიდევ უფრო რაღაცები გაირკვევა. ასე რომ ჩემოკარგებო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება ტაროს მიმართ, თუ გნებავთ ჩემს მიმართაც, არ გაძალებთ ჩემოკარგებო, მაგრამ ის ერთი დალაიქება უკვე ჩემთვის ბევრია, ძალიან ბევრს ნიშნავს, რაც მოტივაციას მატებს მე, რომ ვიმუშაო თქვენთვის. ხო, ეს დალაიქება აუცილებელია აგრეთვე ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის, რასაც YouTube ძალიან აფასებს. ცირო დიდი მადლობა თქვენი ყოველი შეფასებისთვის, თქვენი ყურადღებისთვის, რომ მიყურებთ, რომ მისმენთ, რომ იწერთ ჩემს არხს. დიდი მადლობა ყველას, უღრმესი მადლობა. ვისაც ტაროს კარტის გაშლა მოგესურვებათ პერსონალურად, შეგახსენებთ ჩემს ტელეფონის ნომერს 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის თქვენსავე შერჩეულ თემატიკაზე, თემაზე და შეკითხვებზე გავშალოთ ტარო. თქვენ ამ ინფორმაციით ინდივიდუალურად თქვენ იქნებით შეიარაღებული, ანუ გაფრთხილებული ამ ინფორმაციით. ის ხომ თქვენი შეკითხვები იქნება, ხო ესეა? და არა ზოგადი, როგორც აი ახლა ჩვენ გავშალეთ. გისურვებთ ჯანმრთელობას, ბედნიერებას, კარგად ყოფნას და ბედნიერი დღეები ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.